დღეს ჩემთან გადაცემაში სტუმრად ძალიან ლამაზი ოჯახი მოვიდა. შეეგებეთ მეგობრებო, ქალბატონი ციცი ფალავანდიშვილი, გიგი დედა ლამაზიშვილი და მისი მეუღლე მარინა კარპი, აპლოდისმენტები შევეგებო. მოგე გიგი, რამდენი ხანია არ მინახავ? ძალიან მიყვარს შენი გადაცემა, ჩემოგიო. მე ძალიან მიყვარს, როდესაც შენ მოდიხარ ჩემ გადაცემაში. ხო, მიხარია, რომ რაღაც დამირეკეს, ძალიან გამეხარდა და. რას ლაპარაკო? მადლობა, ესეთ ჩირი სტუმრობის. მადლობა შენ. მე მგონი ძალიან შეთა ჩამოდიხარ ხოლმე ზოგადად საქართველოში. აკ ცხოვრობ, აკ ცხოვრობ. აკ ცხოვრობ. არა, რახერ ისიც მომიდოდა, იცი? მეთქი, მეტყვი, აი ძალიან შეთა ჩამოდის საქართველოში და როცა ჩამოდის, პირველი აქ მოდის და მერე სახლში დგო, მაგრამ არ გამოვა ეგრე. რა ყველაზე კაი რა არის, იცი, საცხოვრო გითხრა ხო? არის საცხოვრო. აი პირდაპირ. სა? არა, თქვენი სტუდიის გვერდზე. ჯაჯანიძესთან სტუდიაში? აი ეგრე გამოდი. აკი ჯაჯოსტუდია არის. როგორ ახარ? ციცი მასწავლებელო თქო, უნდა წამომცდალავ, ქალბატონო ციცი. ნებისმიერ შეიძლება? ციცი მას შემიძლია? ნებისმიერ შეიძლება. ციცი მასწავლებელო. როგორ ბრძანდებით? კარგა ჩემო, შე როგორ ახარ? კარგა, ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა. მე შენი ხილო მიხარია და წარმატებული. დიდი ხანია მინახავთ და ძალიან კარგად გამოიყურებით ციცი მას. დამსახურება ოჯახის. სრულად ამართლე 100%-ით გვარს ჩემო დიდი. დიდი დალამაზიშვილი. კი ბატონო, ძალიან კარგად გამო. მაგიარე, რა გვარი დაუბრენდე ახლა? დალამაზიშვილის კარგა. კი ბატონო. მარინა ჩვენთან პირველად არის, მოგესალმები. დიდი მადლობა. მიხარია. ძალიან მომწონს ქუანტან. ჩვენ ძალიან ლამაზი სურათები შეიძლება დავარქვა? კი ბატონო, სურათ ფოტო. თუ რეალური სიტუაცია. კი ბატონო, თბილისის ხედი. ლამაზი სურათები. კი შენ როგორც ფოტოგრაფ სხვა ხედვა გაქვს და მაინც ხანერა ჩიაფასა, ნახე. ნახე რა ხდება. მე როგორც მუსიკოს ბენდი მომწონს ძალიან. კი ბატონო. გიჟდები ბენდზე და მარინა ფოტო აი. ფოტო, კი ბატონო, ციცი მასები როგორც შეიძლება მასები მე უყვარვარ და აი აშენდა ოჯახი და დაлагდა ყველაფერი. ესე იგი, ციცი მას გიგი ახშენ არ მიწყინო. მარინა ცოტა ხანი არ მიწყენს, შენ ხშირად ხარ ჩემი სტუმარი და ხო, ხო და ციცი მასწავლებელი არ მინახავს, დიდი ხანია და ეხა უნდა მოვეფერო და ვკითხო რაღაცეები. ტექნიკური უნივერსიტეტის კაპელას ხელმძღვანელი ბრძანდებით, ქალბატონო ციცი. ესე. სადაც მეძღეროდი. აბა რა. სხვათა შორის მე თუ ვერ მიხსენებ რომელი ვარ 20-ე რიგში 300-ე ვიყავი მე. აჰა, ზუსტად გაგიხსენე. ხო, რო ურევდა ხოლმე ეგ მე ვიყავ. გიო, აი ეს რაღაც დამჩემდა ეს რომ ძალიან იშვიათად რომ არ მახსოვდეს ადამიანი, ვინც მღერო და მით უმეტეს ეხა რცხვენია რა თქო, მაგრამ 2500 ბიჭს აქ ნამღერი. 2500. კი, სხვათა შორის ეგ უნდა. და ბიჭებს 2500. ბიჭების კაპელას მართლა უფრო რთულია თუ გოგუების? გოგოებთან არც მიმუშავია. ხო. ვერც ვიმუშავებ, განა იმიტომ რომ აი მეგობრებიც უფრო მეტი ბიჭები მქონს. ჩემი მეჯვარე ბიჭი იყო და ისე აღმოჩნდა რომ ჩემი გოგოს მეჯვარეც ბიჭია და მარიშკას მეჯვარეც ბიჭია და ტრადიციულად მომდა. სულად უგებთ ესე იგი. აი ბიჭებთან უფრო ესა არის, იმიტომ რომ ისინი იმათან გოგოები უფრო იპრანჭებიან, ლაპარაკობენ ერთს და მაინც კონტექსტი სხვა, იმ კონტექსტის გამოცნობა მეზარება რა. ეს აბარა. არია ლაღები, მე ვარ მეგობრები, ასაკის და მიუხედავ და ყველაზე ერთ დავდასტურე ახლა. რა თაობის ხალხსაც ხვდები, იმ ასაკის ხვდები. აი იმ ასაკის. აი ხა შენ აი შენი თაობის იმ ასაკის ხვდები. კი ბატონო. ჩვენი ბიჭები აი ამათი არ, მაგრამ ეხა გეგისის უფრო დაუპატარავდი მე მგონი ისეთ რაღაცა. ეხა ეს არ გააკეთო და არ გიდე. გიგი გაიზარდა და გაიზარდა. გაიზარდა და მე. დედა, კარგი რა დედა? აა არ ვიცი. აი ხა. ნატკა მიგაც რომ ესე იგი ქორწინების შემდეგ ცხოვრების არ მჯეროდაო, ხო? არო, ჩთხოვ. და მარინას წყალობით დავიჯერე ამ ყველა. ანუ გავრისკო? სხვადასხვა სიხარულები აქვს. კი. ესე იგი მარტო ცხოვრებას, მარტო რამე, მარტო არის ამ ცხოვრია, ოჯახთან ერთად ცხოვრობდი, უბრალოდ მარტო არ მიყვარდა არასდროს, მიყვარდა ბევრი ხალხი, ხო? თავი და მარინაც რომ მოვიდა ერთად ცხოვრობდით, რვა კაცი ეს ღამეს მივედი დედა, მამა, დაიცანით მარინა დღეს ის ჩვენთან იცხოვრებს. მოგზანდი მარინა, სადავწველ აი ეგ დამაწყებით. ჩემი ადგილი სადაა? სამოთახიან ძველებურ ხრუშჩოვკაში. ხო, შენ რომ მას დაიგდებ. მოძიეთი ერთზე, მოხო. მოხო. ნატკო მიგაქვს რომ ვიღაცამ გიტარაზე დაუკრა და გოგუებიც მას მიესიაო და მას შემდეგ მოვედი სახლში და გადმოვიღე გიტარა და დავიწყე სწავლაო. არა, ეგრე არისო.
იმედია მარინას არ ისმის ეხაჩონი ლაპარაკი. არა, არა. ყველაფერი კარგად მესმის. მაგრამ ესე მე ყველაფერი ვიცი. მარინას ქართული ისმის ძალიან კარგად გარდა ქალების საკითხისა. კი ბატონო. აი ქალების საკითხზე მე მაქვს ეს დახშული სრუალი რაღაცა. შიპიჩა უყენე. რომელიც ქალების საკითხი არის მარტო. და ეგრევე ერორ ჩემთან. როგორი ხო გიო გეთქვი? დედა ჩემ მთელი ცხოვრება მეუნებოდა რომ გიგი გიტარა და ვიცოდი ერთი. არა გიტარა რაღაცა. არა. საერთოდ უნდათ რომ კომპოზიტორი ყოფილი კომპოზიტორი დირიჟორი უნდათ და ცხონებულ ბაბუა ჩემს, მაგრამ. აჰა. კიდავდიოდი ამ ფორტეპიანოზე, მაგრამ რაღაცა ვერ ხო და მე რე სუმეუნა დედა გიტარა. ერთი ორი სიმღერა ვიცოდი და სუმეუნებოდა რომ დედა გიტარა და გიტარა და გიტარა და მეთქი დედა კარგი რა გიტარა და 11 წელს კარგი რა გიტარა 12 13 15 16 16 17. ხო, ნუ და ხათ ჩავერთობა ერორი მარინას და წავედით ხა ექსკურსიაზე და ვიღაცა ბიჭმა როგორც წესი გამოიღო გიტარა და ჰოპ გოგოების მიესია. ვაუ, მეთქი ესე იგი ესე მუშაობს. ჰოპ და ის იმედი სახში დაეშებს ეძინა მაგრამ მახსოვს გავაღვიძე და მე უთხარი გიტარა სადა გიტარაზე ძინა 2 საათი იყო და რაღაცა შორსი ვიყავი 2 საათი რა თქო გიტარა უნდა მასწავლოს ად გარდაეცა რა ადგა ჩაიცვა რაღაცა და მას შემდეგ დაიწყე თუსი მერე მოდის მერე ესა გამოაღე კარიჩქარა იქით ისენი ესა ისე მერე გადავედით ნელემე უკვე ჩემი გატაცებები მქონდა მე ოსობაში მერე კი შექმენი უკვე ჯგუფი და ხო მერე გონა დიდი ხნის გამალობაში მაგრამ აღმოჩნდა 2 წელიწადში უკვე ჯგუფი კი ბატონო სხვათა შორის მსგავსება ეხა რო ყვებოდი ისტორიას მეგონა გელას ისტორიას ვისმენდი გელაც ეგრე იყო ექსკურსიაზე გადმოიღო გიტარა დაიწყო სიმღერა ყველა გოგო მიესია გელას გაჩერდი გეხვეწები აღარქნა მეტიო ასე არა მაგას ვერ დავიწერე ხო და მაგარი მუსიკოსია ხო და არა თავიდან არც ამან არიწოდა დაიგე და ის იყო რა ქვია და ხო გახსოვს გელა ეგ ამბა უკანა მხედან უკა ხო უკანა მხედან აი ხლა დადგა ციციმას ის მომენტი რომ მივედით ჩვენ სტუმართან. როგორ ახა პირველ რიგში? კარგად, მადლობა თქვენ. მადლობა შენ. პირველი სიტყვები რაც ვისწავლე. ხო, რომელი? ცუდი სიტყვების მერე. ჩვენ ცუდი სიტყვები მერე როგორ ახა კარგად შენ? ა პირველი გინება ისწავლე. არა მართლა, ოღონდ ამდენი სიტყვები იყო და მეთქი გიგი ამიქს და რა რა ხდება? უფრო უკეთესო თუნდა ვიცოდე ახლა, მაგრამ რო ცხოვრობ ორ ქვეყანაში, მაინც არა, ძალიან კარგად გამოგვიდა პოჩახ და მადლობას გიგი როგორც ვიგიტი ქართველი ამიზგილის. რომელ კუთხეშიც არის? იმ კუთხით რო ლაპარაკობს, აი არ ვიცი, ქუთაში არც ზევიდოთ. რომელი უფრო მოგწონს მარინა? ლობიო თუ სალა? ორივე მიხვარს ძალიან. და სხვათა შორის ძალიან უხდება სალა ქართულ ლობიოს. რა, ნახე? როგორი ინტერნაციონალური პასუხი იყო? რატო არჩევა? რადგან დაარჩევა? ორივე ერთად ძალიან მიხვარს ჩამა და ყველაფერი მიხვარს. გიყვარს ჩამა ძალიან? მე მიხვარს შქმერული. შქმერული კარგია? მე კაბაბი ძალიან ჯუჟი ალა სულ ხუმრებით რო როცა რესტორანში მოვედით და ძალიან ხშიერი ვართ და სულ ესე ლაპარაკობ რო გახუხული პური და შეცვარი ხორცი და ვილი ხაჭა ესე ხო იტალიური სამზარეულო გიყვარს ძალიან ხო როგორც ვიცი იტალიურიც გიყვარს სხვათა შორის ჩვენც ქონდა იტალიური სამზარეულო კარგახნის წინ საქართველოსში აი ხაჭაპური იყო სულ მაკარონი დაკეთებდნენ ხოლმე ძალიან გემრი ჩვენ ძალიან აღმოს იყო ხო გახსოვს როგორ არ მაქვს ფენოვანი რასაც ხო ციციმას თქვენც გამოსწორებთ ეს ხაჭაპური და მაქვს რო იყო ის ეხა სამზარე ღირს და ზოგან მაინც მასე აკეთებენ ეხა ეს ყველანაირი განვიხილეთ ბავშვობაც, მე მგზავრები, ხო შენი მუსიკალური ამბები, მაგრამ აქ არის ერთი კაცი მუსული. იძახის რომ მგზავრებიო, მე დავაყენე გზაზეო. კი. ხო და თქვენ იმდენი ხართ ეხა სიმართლე გითხრათ, არც გამოურიცხავ რომ მართალი იყოს და თქვენი წევრი იყოს, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ უნდა შემოვიდეს და შევამოწმოთ. მოუსმინე, რაღაც პრეტენზიები აქვს, არ ვიცი. აა, მოგზანდი თუ შეიძლება. მგზავრები ვიტორა. გოგონა გამარჯობა, გამარჯობა. გოგო ბრძანდებით. გამარჯობა. გოგოს დარავენგი ბულკი დაიგო თუ რაღაცა თქვენ ენაზე.
ბულგიო თუ ბულიო რა ვერია ბევრი ენა რო იცი კაცმა ვეღარ მერევა გესმის იმერული და უკრაინული მერევა სვათაჩობს როგორ ახალ გამეცნობის გიგი მკიცის მე როგორ ვარ იცი მე მგზავრებში თეორიულად ვარ მგზავრების წევრი და პროდიუსერი და პრაქტიკულად მძღოლი ვარ ამათი მაგრამ სვათაჩობს ქალბატონებს არ ვიცან გიგი თუ ლაპარაკობს საში ცოტა რაღაც უხეში ბიჭია რო ვაგვირდები პირველი უბილეთო მგზავრი ვიყავ მე მგზავრებში ეს იცი საზოგადოებრივი ყო მე ბეჟუა მილანაშვილები და იგი ამაზე რო უკრავს ის ნაკუ დაივა მე ვიყავ ის სული ჩამდგელი მე რაღაც ის მაგიდა არა მე კაცო გისმენთ მაგრამ მე მგონი ვერ გიხსენებენ ჯიმი არა კი როგორ ნუ სიტუაცია გამომდინარე აი გიგი მომისმინე წადი უკრაინა ნახე შენ გუშიცი და მე მოვლილი ვარ ევროპა რას ვერ მიხსენებ გზავრების ჩამოყალიბებაში ხალხო პირველი ლომისმილი მიმიწვის მე არებში მევიდე კი ეს ვაშბატონი რო ჯგუფს ჩემოდაია ჯგუფს უაყალიბებ და მევიდე კი და გადაიწიეთ კიდი ადგილები უკარგარა მევიდე რა მევიდა ხალხი დადგა რიგი მე ამის აღიარება არ უნდა პირველი მე მგზავრობდი მგზავრებში რომელ მგზავრებში ისანის სამგორის მგზავრებში მაგრამ არა აქ ახლა მაგას უშელობა ხო შეიძლება ბაბი ბიზიკო ჩემოყალმით ნახატო შეიძლება მე მგზავრებში მძღოლი ვიყოვ არა მძღოლებში ვარ მომღერალი გეხუთულო ჩემი თავი არა მძღოლი პოეტი მუსიკოსი არის შეუპოვარი აი ვერ გაუგე პოეტს და მძღოლს ვერ გაუგე საპრეტენზიული მძღოლი ვარ მე რიკოცე თუანში ეს ეგიარ ვაჩერებ გიგი სა ჩემი ხედვები მაგ სასწაულებში ვარ აა აი დღესაც ამჟამადაც თუ თანამშრომლო მგზავრებთან. ჩაიწერეთ ეს სიტყვები, ეს საერთში მოტანილი სიტყვები არა, გიგი დედალამაზიშვილი და მგზავრები რო წარმატებულები არიან, ეს ჩემი დამსახურებაა გიო ბიზიკო. შენი დამსახურება რანაირათაა? კაცო, შენი დამსახურება კი არ არის, არის ქალბატონიც იცის, დედის დამსახურება. ჩემი დამსახურება რო გავაჩინე? კი ბატონო. დედის დამსახურება. დედა რო წარმატებულია და კაპელა რო ყავს, სატყავს კაპელა, ვისი დამსახურებაა მაგი? გეპეის ყავს კაპელა. გეპეის დამსახურება. გეპეში ვისავლობდა? რავი, მე ვსავლობდი, შენ სავლობდი. შენ რაზე სავლობდი? ენერგეტიკის ფაკულტეტზე. ენერგეტიკა. ენერგეტიკა რომელ კორპუსშია? მერვე. მერვე. მერვეში. მერვეში დაცვის უფროსი ვინა? დაცვის უფროსი ჯიმი. ყოფილი ვარ თუ არა პირდაპირ გამშირში? აი ეს არის. არა, პირდაპირ არ შემეძლო, მე თვითონ არა. ეს ხალხო ტაში უნდა ოვაცია უნდა მას. მომისმინე, გაგვეთვე ხა შენს ვოკალურ შესაძლებლობებზე ჯიმი. აი უცნაური ჯგუფი რომ მივედი, პირველად ეგენ თურმე ვოკალს აქცევენ ყურადღება. არა, ნავოთ ასე. სვათაშორის ხალბატონოც იცი, ახლა გეცოდინება თქვენ, ამათთან მივედი და ასე ჯაბოვიჩო, ხმა თუ გაგ და სმენაო. შეგაიკაცო, დროა ისეთი, ჯერ ანტისხეული და დედი მერი მკითხე. რა ასეცი, ამინა, ვოკალი თუ ვოკა, ყველა მგერი, თოთაფე, მაერე. თუ ახლა უფროსი ქალბატონი ბრძანდებით, აი ქეც ვიხრით თქვენ წინაშე, მაგრამ თქვენზე და დაწყები. ოი, მე თქვენთან ვიყავი კაპელაში. გეპეში ვიყავი, ბოლოში ვიდე, იქ მარჯვენა მხარეს და ყავერდოვანი ხმა აღმოხდა ერთხელ და რომელი ვარ, იცი, უი შენ ჩაგიწყდა, მიწაო რომ მომაზა. ე, მაგივარ მე. და ეს რა დამართია თორე? გამისხდა გულიო. აკრო როგორ მოგწოდი სიცხვილი? ხო, რა ხმა. მაგრამ დავივიწყე მე იმერელი ჩვენ იმერლები წენას არ ვიდებთ გულში. ჯიმი. სიმღერის ტექსტებს თუ წერ ეგ გითხარი ახლა შენ? ბიჭო, ძალიან ბევრი თქონდა ეგეთი რაღაცა, მიავაშენებ ოცნების ქალაქ, ოცნების ქალაქ, ჩემი ტექსტი იყო მაგი. ოღონდ კვადრატული $5 ასე მეტად ამათაც იღე. მე მოვიგონე სახლი მე მევიგონე ქუჩა მე მევიგონე მდინარე რა მეიგონე მასე მეც კი მევიგონე ამგენი ჩატნევ ამაში მაგრამ ვიღე ხა ხა ხასმის ჩატნევა ნასკი მე არ გავიდია ხა მერე თავიდან გავარდნენ ახლა ბიჭები გასო ამათ კარიერას ებირათ ვიცი შავგვინოში ალუბლები ბანაობენ რომ კარგად აფანდურებენ იფანდურზე მაგრამ სადიყავით ბიჭო თქვენ ბაბუაჩემი ჭიკუაბესაძე ო ვანკიჩი, ვანკიჩი, ჩოლაბურში რო ბანაობდა, სადიყო, ალუბლები, მაშინ. ბატონო, ჯიმი, შენს ნამღერს თუ მოესწრო ცხონებული ჭიკუაბესაც? ჩემს ნამღერს რომ მოესწრო, ნამღერს რომ მოესწრო, მიდუა ცხონებული გაბუთო არ ამბობ რა. წაჟივით კაცი იყო. ახლა გელა შენ ახლა დახტი ბიზია პოპულარული და შენ გიგი ბიზიკო და ბაბუაჩები ჭიკუაბესაც რო იძახეთ ახლა და ქილიკობ და და იცინით. უძლიერე ოხმა მოდიოდა ბაბი ბიზიკო ლუჩანო პაურტის სამჯერ ყავს დატორმუზებული ასეთი ყველგან მივიდა ყველგან როგორიც არის დიდი ანსამბლები ქართულ ხმებშიც იყო შვით კაცაშიც იყო ბასიაშიც იყო ანსამბლ რუსთავშიც იყო არავინ ფული არასესხა
არა მიხოლია. ჩიკო, ვინმე ფულში? შენ მაინც არის ცნობილი ჩიკოს დაია, ვინმე ფულში შეჭამდაი ჩიკო, არა მის ფულს ამზე. ვაჰ, კარგია. ჯიმი, უცხოელ მომღერლებთან თუ გაქვს შეხება და თუ გქონია საერთოდ? ხა, უცხოელ მო ევროპაში ვარ თქო, გითხარი და ამერიკაში თუ როგორ. სხვათა შორის ერთ-ერთი წარმატებული უცხოელი მომღერალი ვარ, უნდა იმეგობრო, ჩემთან თუ არა, შენ გიგი რიკი მარტინის სიგარეტზე არ გაგეგზავნება, ზამიანა. მე გაგეგზავნებ. ესმის. მერე, ხა, იძაგი უცხოელი მომღერე, შენ ჩემი როყარ და ჩვენ შორის ბეჟორუ ამირანაშვილი, მაგიტომ წდება, მე გეხუტული, შენზე გული თუ არა, ვიაგრა სოლისტად რომ მივედა, გამომაგდეს, კი არ გამიღია, ხმა. ესმის, არა. იქ ნეპოტიზმითაა, თუ მე ყველაფერი ის შემჯობია, ვერ ამბრეჟდება, მე. ვიაგრაში. მაგრამ ნეპოტიზმითაა, ყველაფერი. მერე არ მინდა ხა, მერე დამირეკა, ვინ არ დამირეკა 1000-მა პროდიუსერი ჯაბოვიჩო, დაივიწყებ ხა სოლო კარიერას და რითი მჯობია სტინგი, ხა მეტყველები მჯობია თუ ჰაბიტუსით, კაცო, მაგას არა აქვს იცოლება. გიგი, მომისმინე ზამი, ხა ბოლოს უნდა გითხრა, ხა კიდევ ერთხელ განმეორდები, გავტუტუცნები თამამად. შემოკადრებ და გეტყვი. გავაწლები გიგი. დარჩები შენ შენ თავთან მარტო. აწონ დაწონი ყველაფერს. თვალწინ გადაგირბეს შენი განვლილი ცხოვრება. ბევს ინანებ წრემლი წამოგივა. დამირეკავ მე შენ, მაგრამ მე ვერ გიპასუხებ, იმიტომ რომ მეტროში ვიქნებ. აი ეს არის ამის თმა მიდება. ამის წავედი დაიქვა ხა, წავედი გიგი ძამიკო, მე უნდა იცინე ხა სასაცი აწყობილი გავ ჯგუფები და მეკე გამომაგდეთ და წავედი ახლა, წავედი ერთ-ერთ ბარში უკრავ. ე, გაჭირდა მუსიკოსის ცხოვრება. ერთ-ერთ ბარში უკრავ, ცოცხლათა, ცოცხლა თუ გამოვასწარ იქედან კი მოვალია და იგნახავთ. აბა, ფერიკი. დობო ბაჩენია დაია, დობო ბაჩენია თუ რა თემა გადაგადო. კარგი გადაგადო. ო, ბაცილო. აი ვიცი ხა. ბაცა. ვაჰ. მოკლედ ასეთი განაცხენებული ზავრი შემოგიყვანე მე შენ. არა, მე მესმის ამ ადამიანს. კი ბატონო, მაგრამ მეც მესმის შენი რომ გაუშვა. მოკლედ. ერთ საათხოვარი მაქვს ციციმას. დიდი. დიახ. მარინა რომ ამ კაცის ხმით ნუ დამამთავრებინებს. თემანდელ გადაცემას და რამე ოჯახურად, თბილად, როგორც თქვენ ოჯახს და ჩვენ შეგფერის ერთი სიმღერა შევასრულოთ. დიდი. ა? სიამოვნებ. რა სიტყვი მარინა? მე თუ მგზავრების სიმღერა ყველა ვიცი. სხვა არ. ამას გასწავლით მაგრამ. კი ბატონო. იმიტომ რომ რახან ეხლა აქედან ამ ხალხიდან ორი იმერელი ვართ. ორი იმერელი, კი ბატონო. ორი იმერელი, უფ. ორი იმერელი. ატარე წევი იმერელი. წევი იმერულო, კი ბატონო. მაშინ გიტარა აგერა. შენი გიტარა და ჩემი ბანტი. ჩიტუნები შემომსხდარან ხეზე. დაღელეში ჩახატულან ერთად შენ ყოველთვის გამწრალი ხარ ჩემზე მე გიმუდამ შენთან ყოფნა მინდა შენ ყოველთვის გამწრალი ხარ ჩემზე მე გიმუდამ შენთან ყოფნა მინდა ზეცა აიმხურა ქალის გულიში ქალის გულიში მალე წამოვა წვიმა და თქეში ზემოი მერელა ზნაურივი მიკვანცება ბილიკი დღეში ზემოი მერელა ზნაურივი კვანცება ვილიკი დღეში აი აი აბა გлахარი კაი აი ვარი ჩემპიონი ხარ ჩაგზისტა ფარა დიბაზო მეგობრებო დღეს ჩემი სტუმრები იყვნენ კალატონი ციციპალავანდიშვილი გიგი და დაღამაძიშვილი და მარინა კარპი აპლოდისმენტები მყურვალეს